რომს ბათუმის გახსნას და პირველი სტუმრის მიღებას აგვისტოს ბოლოსკენ ვაპირებთ. ამის შესახებ საქმიან დილაში რომს ჰოთელის აღმასრულებელმა დირექტორმა ვალერი ჩეხერიამ განაცხადა. აჭარა ჯგუფი ბათუმში 20 მილიონი დოლარის ღირებულების სასტუმროს გახსნას 2020 წელს აპირებდა, თუმცა COVID პანდემიამ თარიღი 2022 წლამდე გადასწია. ამავე წლის სექტემბერში კი ცნობილი გახდა, რომ რომს ბათუმი 2023 წელს გაიხსნებოდა. სასტუმრო აჭარაში 250-ზე მეტ სამუშაო ადგილს ქმნის, როგორც კომპანიის წარმოადგენლები აღნიშნავენ. რომსი აქ ბათუმის ისტორიულ ნაწილში პორტთან მდებარეობს და 123 ოთახისგან შედგება. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ აჭარა ჯგუფის ჰოლდინგის ქვეშ შექმნილი რომს ჰოთელსის მართვას ვალერი ჩეხერია მიმდინარე წლის მაისში შეუდგა. ეს კომპანია კი კონკრეტულ სასტუმროების ქართული ბრენდის რომსის მართვაზე იქნება პასუხისმგებელი. ბათუმში დაგეგმილი სასტუმროს გახსნის სუსტ დროზე კომპანიაში დღემდე არ საუბრობენ. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში მოცვის ფასი საგრძნობლად შემცირდა, როგორც ფერმერები აღნიშნავენ. თუ სეზონის დასაწყისში ანუ დაახლოებით ერთი თვის წინ 1 კილოგრამის ფასი 20 ლარი იყო, ახლა საფასური 7-დან 10 ლარამდე მერყეობს. სექტორის წარმომადგენლები ჩვენთან საუბრისას ყვებიან, რომ საფასურის გაიაფება რუსეთში მიმდინარე პოლიტიკურმა მოვლენებმა განაპირობა, ვინაიდან გამომდინარე იგიდან, რომ მოცვის ადგილობრივი მწარმოებლების გასაღების ძირითადი ბაზარი რუსეთია, ფასების ცვალებადობაც ამ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზეა დამოკიდებული. ისევე ცნობით, რუსეთის ბაზრის არასტაბილურობა თქმა უნდა მწარმოებლებს ბაზრების დივერსიფიცირებისკენ უბიძგებ, თუმცა ეს საკმაოდ რთული პროცესია, რადგან სხვა ქვეყნებში შესვლა სხვადასხვა სტანდარტის დაკმაყოფილება და სათანადო გამოცდილება სჭირდება. BMG-ს კითხვაზე ბოლო პერიოდში საქართველოში მოცვის ბაღების რაოდენობის ზრდა ხომ არ განაპირობებს პროდუქციის ზოგადი საფასურის კლებას, დათო მაყაშვილი უპასუხობს, რომ როცა ქვეყანა მასობრივ წარმოებაზე გადავადა, კონკურენციაც გაიზრდება, მოცვის საფასურიც დაიკლებს. საქართველოს მთავრობა მარცვლეულის მწარმოებელი ფერმერებისა და ხორბლის გადამუშავებელი საწარმოების მხარდაჭერის მიზნით დარგის მხრიდან მრავალთვიანი მოთხოვნების შემდეგ რუსული ფქვილის იმპორტზე მომსახურების საფასური დააწესა, რომელიც 12 ივნისიდან შევიდა ძალაში. ამ გადაწყვეტილების მიხედვით რუსული ხორბლისა და ფქვილის იმპორტი თანაბარ კონკურენტულ პირობებში აღმოჩნდა. ფერმერებს კი წინა წლის დარჩენილი მარაგების რეალიზაციის საშუალება უნდა მისცემოდათ. ამასთან წისქვილ კომბინატები მთავრობასთან მოლაპარაკებების შედეგად ადგილობრივი ხორბლის ჩაბარებისა და პურის სტაბილური ფაზის შენარჩუნების მიზნით ბაზარზე ერთი ტომარა ფქვილს მაქსიმუმ 52 ლარად მიწოდების ვალდებულებას იღებენ. ივნისიდან კი საქართველოში ხორბლის ახალი მოსავლის აღების სეზონი დაიწყო. მარცვლეულის ადგილობრივ მწარმოებლებს კი კვლავ დარგში არსებულ სირთულეებზე საუბრობენ. ფერმერი ზურა ხიზანიშვილი გადაცემა საქმიან დილაში აცხადებს, რომ წელს ფერმერები გაზრდილი ხარჯებიდან და შემცირებული შემოსავლიდან გამომდინარე მოსავალს ვეღარ მოიყვანენ. აქედან გამომდინარე მათ ხელში წყობა საჭიროებად. გაზაფხულის მიწურულ სტარტაპ კონექტის ორგანიზებით ბათუმში გამართულ საქართველოს სტარტაპ სამიტზე, რომელშიც გლობალური გამოცდილების მქონე ვენჩერული კაპიტალისტები და ანგელოზი ინვესტორები მონაწილეობდნენ, პეგასუს ტექ ვენჩურის ჩართულობით სტარტაპების მსოფლიო თასის ეროვნული შეჯიბრი ჩატარდა, რომელშიც გამარჯვება არტისიო მოიპოვა. არტისიო ქართული სტარტაპია, რომელიც აუქციონო სახლების საოპერაციო მენეჯმენტისთვის განკუთვნილი პროგრამული უზრუნველყოფის მწარმოებელია. არტისიო გახდა ის ქართული სტარტაპი, რომელიც ნოემბერში კალიფორნიაში გაემგზავრება, სადაც გლობალურ შეჯიბრში მილიონი დოლარისთვის იბრძოლებს. კალიფორნიის გამოფენასა და კომპანიის სამმალო გეგმებზე არტისიო სანადამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი ვერდია ყამარაული გადაცემა საქმიან დილაში საუბრობს. მისი თქმით, სტარტაპი ხელოვნური ინტელექტის დამატებაზე მუშაობს. ცნობისთვის, არტისიო საუქციონო სახლებისთვის შექმნილ პროგრამულ უზრუნველყოფას აწარმოებს, რომელიც მათ ყოველდღიურ მენეჯმენტის გამარტივებისა და საკუთარი პროდუქციის აუქციონზე გაყიდვის საშუალებას აძლევთ. კომპანიას ორი ოფისი აქვს დეველოპმენტსა და პროდუქციო მომუშავე გუნდი თბილისში არის ბაზირებული. გაყიდვების გუნდი ლონდონში. ამ ეტაპზე არტისიოს პროგრამულ უზრუნველყოფას სოფლიოს 8 ქვეყანაში იყენებენ. გორის მუნიციპალიტეტის სოფელ ატენში 4.5 ჰექტარ ფართობზე ღვინის ქარხნის ტერიტორიაზე სხვადასხვა ობიექტის მშენებლობა მიმდინარეობს. ტერიტორიის მესაკუთრე ადგილობრივი ბიზნესმენის ვალერიან ლურსმანიშვილის კომპანია ძველი ატენია, რომელიც აკვაპარკის სასტუმროს, სპორტკომპლექსის, მარანის და რესტორნის გახსნას გეგმავს. კომპანიის წარმომადგენლის ზურა სამხარაძის ინფორმაციით, 5-სართულიანი სასტუმრო 900 კვადრატულზე განთავსდება, რომლის ბოლო სართული აპარტამენტებს დაეთმობა. ინვესტიციის მოცულობას კომპანიაში ჯერჯერობით ვერ აკონკრეტებენ, თუმცა ამბობენ, რომ ის სავარაუდოდ რამდენიმე მილიონს მოიცავს და მას მთლიანად ადგილობრივი ბიზნესმენი გაიღებს. ძველი ატენის წარმომადგენლები ობიექტის გახსნას 2025 წლისთვის ვარაუდობენ. კომპანია ადგილობრივი და უცხოელი ტურისტების მოზიდვასთან ერთად ადგილობრივების დასაქმების ხელშეწყობასაც აანონსებს. გარდა ძველი ატენისა, მისი მესაკუთრე ამჟამად კიდევ ორი კომპანიის, შპს Modern Trade-ის და შპს Georgia Gold-ის მფლობელიცაა.
საკრუიზო მოგზაურობაზე მოთხოვნა მკვეთრად იზრდება. კორონავირუსის გამო კრუიზების მიმართულება ტურისტულ ინდუსტრიაში ყველაზე მეტად დაზარალდა და მისი აღდგენის პერიოდიც გაცილებით გვიან დაიწყო. როგორც ტურისტული კომპანია Artravel-ის დამფუძნებელი საქმე დილასთან ამბობს, საქართველოში ეს ბიზნესი სულ უფრო აქტუალური ხდება და ზრდად შესამჩნევია. გასულ წელთან შედარებით მოთხოვნა გაორმაგებულია. Artravel-ის დამფუძნებელი BMG-სთან საუბარში აღნიშნავს, რომ 2022 წელს კომპანიამ საინფორმაციო ტური ჩაატარა საკრუიზო კომპანია Costa Cruise, რამაც დიდი გავლენა მოახდინა მოთხოვნის ზრდაზე. Anastasia Gabunia ამბობს, რომ ყველაზე დატვირთული სეზონი ზაფხულია.